ნაკლედ ესე ჩამოდივარ ტიფსიძიდან. აქ გვაქვს ავზი. ძალიან პრესტიჟული. გაცვლილი. კამერებით გასირგლი. ძალიან გამწვანებული. ესეთი ლამაზი ბილიკით მივდივართ ოფისთან. ეს უწვანეში გვაქვს შექმნილი. ლამაზი ბილიკით მივდივართ ოფისთან. ესე ჩავდივართ ლამაზი ტერასებით. ესე არის ეს. ირგვლივ ოფისებია. ხედავთ, აქედან მხრიდან ამ მხარეს არის პირველი სართული, მაგრამ უკანა ეს ამ კორპუსს აქვს უკანა მხარესაც ეზო, საიდანაც ეს სართული არის მესამე. შესაბამისად, ნესტი და მსგავსი რაღაც არავითარი აბსოლუტურად მშრალი და ყუდრო გარემო გვაქვს. აი ესეთი სიმწვანეთ. ეს ჩვენი ოფისი. ესე შევდივართ დიდ ოთახში, ოფისში. აქ გვაქვს გათბობის ქვაბი. ეს დიდი ოთახი არის 28 კვადრატი. კონდიციონერიც არის. ამ მომენტისთვის აქ ფუნქციონირებს სტომატოლოგიური ლაბორატორია. ესეთი ლამაზი სივრცეა. ეს ოთახი კიდევ ერთი ტექნიკური და აქეთ არის სველი წერტილი.